Folklorist Sertaşarısı Festivali, Şöyçeriyaşı Kartuli Ansamblis Gamusuri Dasulda San Medicino Universitetis Ansamblis Festivalze Kartuli Xalqului Simgharebi da Tsegvebi Zaradgina. Or Muzikatsiani Kolektivis Sva Ansamblebs Shoris Sauketeso Aghmocha da Amitom Soret Mat Mietsat Festivalis Dakhulis Upleba. Სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ცეკვისა და სიმღერის ანსამბლს შვეიცარია მომასპინძლა. 10-დღიან ფესტივალზე ქართველ მომღერლებს და მოცეკვავეებს უცხოელი მაყურებლის წინაშე გამოსვლა დღეში რამდენჯერმე უწევდათ. ფრიბურგის 36 საერთაშორისო ფესტივალი UNESCO-ს ეგიდით ჩატარდა. Ansambli გაეგზავნა მუსიკაში შემადგენლობით და მინდა გითხრათ, რომ ამ ფესტივალში მონაწილეობა საბოლოოდ ჩვენს გარდა კიდე 9 ქვეყანა. ეს არის კანადა, მექსიკა, ბოლივია, ჩილე, Africa's ქვეყნები იყო, ინდოეთი იყო, ევროპული ქვეყნები იყვნენ, საფრანგეთი, შვეიცარია თვითონ და საქართველოსთან ჩვენს ქვეყანას წარმოადგენდით ჩვენ. ფესტივალზე ქართულმა ანსამბლმა დიდი მოწონება დაიმსახურა, რაც შვეიცარულ მედია საშუალებებშიც აისახა. ფესტივალის დასასრულს კი ორგანიზატორებმა ქართულ ანსამბლს, როგორც საუკეთესოს ფესტივალის დახურვის საპატიო უფლება მიანიჭეს. ფესტივალის განმავლობაში ჩვენი ანსამბლი იყო არაერთი პრესის თუ ტელეარხის სტუმარი. Და ძალიან დიდი მოწონება დავიმსახურეთ, რა თქმა უნდა, და ჩვენთვის ეს ძალიან დიდი პატივია, რომ შვეიცარიაში წარმოვიდგინეთ ჩვენი თავი. ძალიან კარგი. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ქვეყანა მონაწილეობდა, ყველაზე განსხვავებულები ვიყავით. ასევე ძალიან მოეწონათ ჩვენი ხალხური საკრავების სიმღერები და რამდენჯერმე ბისაც გამოგვიწვიეს და ძალიან ისიქი დიდი მოწონება დავიმსახურეთ. სამედიცინო უნივერსიტეტის ანსამბლი 25 წლის წინ დაარსდა და მას უამრავი ფესტივალი აქვს მოვლილი. ფრიბურგის ღონისძიება კი ქართველებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. ანსამბლის წევრებმა ტურნეს დასასრულს ქალაქ ბარის წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაში იგალობეს. წარმატებული ტურნეს შემდეგ ანსამბლის წევრები სამედიცინო უნივერსიტეტის 80 წლისადმი მიწვნილი საიუბილეო საღამოსთვის მოემზადებიან. რეპეტიციები 20 სექტემბრიდან დაიწყება.